Samiatas Otrasi quadratuli kilometri, Sakartolos, Sazrus Mirma, es historiuli heretis nazilia. Romilstres Azerbaijan Sekutnis. Kakista Elisenis Mharebi, Shahabasma, Kachets, Mechudmete Saukunis, Dasats Rishichamwajer. Metzhamete Saukuneshi, am territoriaze Zakatalis Okrugi Sheikna. Zakatalis Okrugi Arsebubda, Atasras Chudmet Land, Daiku, Atasras Chudmet, Tramets Lepshirus, Azuses Imperi Daishala. Ეს ტერიტორია გახდა სადაო საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკასა და აზერბაიჯანს შორის. Შემდეგ ეს რთული პრობლემა ბოლშევიკებმა როგორც შეუდათ ხოლმე ერთი ხელის მოსმით გადაჭრეს და 1921 წელს კავბიურომ და რევკომმა დაამტკიცა ამ ტერიტორიის გადაცემა აზერბაიჯანის რესპუბლიკისთვის. ბუნდო კუპატაძის თქმით ტერმინი საინგილო გაჩნდა 18 საუკუნეში. Ინგილო ახლად მოქცეულს ნიშნავს. Ამგვარად უწოდებდნენ სპარსელები გამაჰმადიანებულ ქართველებს. ქრისტიანი ქართველები დღეს უფრო კახის რაიონში ცხოვრობენ და მათი რაოდენობა დაახლოებით 15000-ია. მიხეილ ვორონცოვის ინიციატივით შეიქმნა ქრისტიანულ აღდგენელი საზოგადოება, რომლის სათავეში ერთ-ერთი მთავარი მესოური იყო ივანე ბაბა ბულუღაშვილი. მათი მეცადინეობით დაიწყო და მათი აქტიური მოღვაწეობით დაიწყო მუსლიმი ქართველების ქრისტიანობაზე მოქცევა და აი 19 საუკუნის მეორე ნახევარში ძალიან ბევრი ინგილო ქართველი ხელახლა დაუბრუნდა თავის წინაპრების სარწმუნოებას გაქრისტიანდა. ივანე ბაბა ბულუღაშვილი კახის წმინდა გიორგის ეკლესიის ეზოშია დაკრძალული. აქვეა დაკრძალული მიხეილ ყულოშვილიც, ადგილობრივი მღვდელი, რომელმაც 1917 წელს ქრისტიანობაზე უარი არ თქვა, რის გამოც თავი მოჰკვეთეს. Ამავე ეზოშია დაკრძალული მისი მეუღლე, სოფიო კონჭოშვილი ყულოშვილი, რომელმაც სკოლა დაარსა და გოგოებს მოუწოდებდა განათლება მიეღოთ. წმინდა გიორგის ეკლესია აქ ერთადერთია, სადაც მსახურება სისტემატურად მიმდინარეობს. ძალიან აფასებენ ყველაფერს, რაც არის ქართული, რაც არის ეკლესიური, რაც არის ქრისტიანული. სიყვარულით დიდი შეუძლიათ ამასთან ერთად და სხვანაირად ვერც მოიქცევა ადამიანი, რომელიც ერთხელ მაინც ჩამოვა და ექნება ურთიერთობა ჰერელებთან. ეს თბილი ურთიერთობა, ეს სიყვარული, რაც ამ ხალხს გააჩნია. ყველა პრობლემას დააძლევინებს ადამიანს, რომ კვლავ ჩამოვიდეს, კვლავ მოეფეროს ამ ხალხს, კვლავ შეხვდეს. კახის რაიონშია თავმოყრილი ქართული ისტორიული ძეგლები. ლექართის სამონასტრო კომპლექსი მე-13-მე-13 საუკუნეების ძეგლია. Კათედრალური ტაძრით და სხვა ტაძრებით. Მოსკოვიდან არქეოლოგები ჩამოვიდნენ და აქ მუშაობდნენ. ბევრი რამ იპოვეს: ქამრები, სამაჯურები, მონეტები. აქვეა ქვედა ლექართი, მრგვალი ტაძარი, რომელიც შედარებით ადრეულ ეპოქას ეკუთვნის. თუმცა ეს რომ ქართული ტაძარია, აზერბაიჯანში ყველამ არ იცის. სკოლის მოსწავლეები დროშებით აქ ისტორიის მასწავლებელმა მოიყვანა. მისი თქმით, ძველი ალბანური ძეგლის სანახავად. აი ესეთ სამწუხარო ტენდენცია ისტორიის ხელოვნური დაძველების ცდელობა, რასაც აზერბაიჯანელი ისტორიკოსები ხშირად მიმართავენ ხოლმე, რომ თითქოს ლექართი არის ალბანური კულტურის ძეგლი და ცნობილია, რომ ალბანეთის სამეფო, რომელმაც ფაქტობრივად როგორც სამეფო მე-6 საუკუნეში შეწყვიტა არსებობა და გასაოცარი ფაქტორი მე-6 საუკუნის მერე ის უკვე კარგავს რელიგიასაც და ის ქრისტიანული აღარ არის, ასე რომ იმისთვის რომ იმიტომ ალბანეთის კულტურულ მემკვიდრეობაზე აზერბაიჯანის სახელმწიფო ხო ცალსახა აქვს თავისთავად ცხადია, რომ ეს მათი კულტურული მემკვიდრეობა, ამიტომ იმისთვის რომ ეს ძეგლები რამენაირად თავის კულტურულ მემკვიდრეობის ნაწილად გამოაცხადონ, ცდილობენ რომ აი ეს მიეწეროს ალბანურ ცივილიზაციას, რაც რა თქმა უნდა არასწორი. ჰერეთშია დარჩენილი სოფელ ალი ბეგროს წმინდა ნინოს ეკლესია, სოფელ მეშაბაშის ეკლესია და ქურმუხის წმინდა გიორგი, რომლის მოსალოცად ყოველ გიორგობას ხალხი ყველა კუთხიდან მოდის. ამბობენ, რომ აღდგომას ქურმუხის ტაძრიდან ოქროს მამალი გამოფრინდება და ყივის. მეორე ლეგენდის მიხედვით, ეს მამალი მაშინ ყივის, როცა საზღვარს მტერი უახლოვდება. მას სხვა მამლებიც აყვებიან და ხალხს აღვიძებენ. მამლის პატრონი ლეგენდებში ხან მზეთუნახავი გოგოა, ხან მარიამ დედა, ანუ ღვთისმშობელი.